მოგესალმებით. აღარ დავიწყებ მაშინ ეკონომიკური მაჩვენებლების განხილვას, იმიტომ რომ ბატონ გიორგიმ უკვე გაიარა ეს. გადავალ პირდაპირ ძირითად საკითხებზე, რომელიც აუდიტის სამსახურის მიხედვით არის საყურადღებო. პირველ რიგში ფინანსთა სამინისტროს წარმოდგენილი ქონდა 2020 წლის ბიუჯეტში სამი სცენარი, ანუ როგორ შეიძლება განვითარებულიყო ეკონომიკური რეალობა და როგორც დავინახეთ მაჩვენებლიდან, წარმოდგენილი იყო საბაზისო ოპტიმისტური და პესიმისტური და ეკონომიკა ამ პანდემიის პირობებში განვითარდა პესიმისტური სცენარით, საკმაოდ მაღალი საბიუჯეტო დეფიციტით, ვალის გადაჭარბებით, ფისკალური წესების 60%-იან ლიმიტზე და ტურიზმის სექტორის შემცირებით, რომელმაც ფაქტობრივად 83% შეადგინა. ჩვენი მნიშვნელოვანი საკითხების სისტემური, რომელსაც მინდა რომ ხაზი გაუსვა, არის პანდემიით გამოწვეული ნეგატიური შოკიდან გამომდინარე ახალი რეალობა შეიქმნა, რაც ასევე საჭიროებს სახელმწიფო ბიუჯეტში განხორციელებული ცვლილებებისას წარმოდგენილი იყოს ფისკალური რისკების ანალიზის დოკუმენტი. ეს წარმოდგენილი იყო 2020 წლის პირველად ვერსიასთან ბიუჯეტის, მაგრამ მას შემდეგ რაც შეიცვალა ივნისში ცვლილება შევიდა პანდემიიდან გამომდინარე, ეს დოკუმენტი არ შეცვლილა. ამასთანავე ბიუჯეტის შესრულების ანგარიში არ მოიცავს ფისკალური რისკების მატერიალიზაციის და მათ საპასუხოდ განხორციელებული პოლიტიკის პასუხების შესახებ. ჩვენ თვლით, რომ ამის რა თქმა უნდა ამ დოკუმენტის განახლება მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ რისკებიც გარკვეულწილად შეიცვალა და აღარ არის აქტუალური ის, რაც 2020 წლის დასაწყისში იყო. 2020 წელს საგანგებო მდგომარეობის გამოცხადებისა და რეცესიის ფონზე ამოქმედდა ეკონომიკური თავისუფლების შესახებ ორგანული კანონით განსაზღვრული გამონაკლისის შემთხვევა, რის გამოც ბიუჯეტის დეფიციტის მაჩვენებელი დადგენილი ზღვრის 3%-ის მიღმა დაიგეგმა. ანუ კანონით უკაცრავად ფინანსთა სამინისტროს ჰქონდა უფლება ეგეთი ბიუჯეტი დაეგეგმა მაღალ დეფიციტური, იქიდან გამომდინარე, რომ თვითონ კანონი იძახის, რომ საგანგებო მდგომარეობა თუ დადგა, ან 2 კვარტლის შემთხვევაში თუ ზედიზედ დაფიქსირდა რეცესია, მაშინ შეგიძლია, რომ გარკვეული გადაჭარბებები განახორციელო. ბიუჯეტის ესე იგი ვალის წესის მაჩვენებელმაც გადააჭარბა, როგორც თქვი, ერთიანი ბიუჯეტის დეფიციტმა 9% შეადგინა, ხოლო ორგანული კანონით დადგენილ ლიმიტს 6%-ული პუნქტით გადააჭარბა და პირველად დაფიქსირდა უარყოფითი საოპერაციო სალდო 328 მილიონი ლარის ოდენობით. ბიუჯეტის შესრულების ანგარიში წარმოდგენილი ინფორმაციით ვალის წესის მაჩვენებელმა 60,8% შეადგინა და 0,8%-ული პუნქტით გადააჭარბა ორგანული კანონით დადგენილ 60%-იან ლიმიტს. აქ საყურადღებოა, რომ ეს მაჩვენებელი არ მოიცავს ყველა PPP-ს, ანუ ეს არის private public partnership, სახელმწიფოსა და კერძო კომპანიებს შორის პარტნიორული პროექტები. აქედან გამომდინარე, ვალებს და სამთავრობო სექტორად დაკლასიფიცირებული საწარმოების ვალდებულებებს. ამ კომპონენტის გათვალისწინებით ვალის წესის მაჩვენებელი 62%-მდე გაიზრდება. ბიუჯეტის შესრულების ანგარიში ვალის შესახებ სრულყოფილი ინფორმაციის წარმოდგენა მნიშვნელოვანია მისი მდგრადობის უზრუნველსაყოფად და მით უმეტეს თუ გავითვალისწინებთ, რომ 2020 წლის ბოლოს მთავრობის ვალის ნაშთის 80% იყო საგარეო ვალი. პანდემიისა და არსებული გეოპოლიტიკური გამოწვევების ფონზე ვალის მოცულობა განსაკუთრებით მოწყვლადია, აქედან გამომდინარე სავალუტო კურსის ცვლილების მიმართ და აღნიშნული ზრდის ვალის წესის მაჩვენებლის 60%-იან ზღვარზე არსებულთან უფრო გადაჭარბების რისკს. ანუ თუ მოხდა კიდე გაუფასურება, კიდე უფრო გადავაჭარბებთ, მაგას ნიშნავს ეს ფრაზა. საყურადღებოა, რომ მთავრობის ვალის მოცულობა 2020 წლის წინა წელთან შედარებით 48,9%-ით გაიზარდა. ვალის დინამიკა გამოწვეულია როგორც დამატებითი სესხების აღებით, ასევე ლარის გაცვლითი კურსის ცვლილებით. კერძოდ ვალის დაში და იყო ეს უკვე ნახსენები, 51% იყო სავალუტო კურსის ეფექტი
პროექტი და 59% იყო ახალი სესხების აღება. მთავრობის ვალის პორტფელისთვის მზარდია ასევე საპროცენტო რისკი, იმიტომ იქიდან გამომდინარე საკრედიტო პორტფელში ეხლა ძირითადად დომინანტური არის ცვალებადი საპროცენტო განაკვეთის მქონე სესხები. ასევე მინდა აღვნიშნო კიდევ ერთხელ, რომ PPP პროექტებიდან გამომდინარე ვალდებულების ჩართვა და სამთავრობო სექტორად დაკლასიფიცირებული საწარმოების ვალდებულებების აღრიცხვა ძალზედ მნიშვნელოვანია ჩვენთვის მთლიანი სურათის დასანახად, რომ შეფასდეს მთავრობის შესაძლებლობა მოემსახუროს ვალდებულებებს საშუალოვადიან და გრძელვადიან პერიოდში. ყველაზე მნიშვნელოვანი რაც მინდა ხაზი გაუსვა რომ და იყო ამაზე უკვე საუბარი რომ მნიშვნელოვანია განახდეს ვალის მართვის სტრატეგია იმის გამო რომ ეს სტრატეგია ბოლო 2 წელი არ განახლებულა ყოველ შემთხვევაში 2020 წელს ეკუთვნოდა მას 25 ნოემბრის მდგომარეობით განახლება და იმედი გვაქვს რომ ეს სტრატეგია მოხდება ამ სტრატეგიის იმ პერიოდისთვის არ იყო წარმოდგენილი და მოხდება ამ სტრატეგიის შესაბამისი განახლება რომ დავინახოთ რეალურად როგორ ჩამოვდივართ ისევ GDP 60%-იან კანონით დადგენილ ზღვარში და როგორ მოხდება ამ ვალის ჩანაცვლება თუ შემდგომი მომსახურება. სახელმწიფო აუდიტის სამსახურის შეფასებით მნიშვნელოვანია რომ შესრულების ანგარიშთან ახსნას დეტალური ანალიზი და ხედვა თუ როგორც მე ვთქვი თუ როგორ მოხდება საშუალოვადიან პერიოდში ბიუჯეტის დეფიციტის და ვალის წესის მაჩვენებლის განსაზღვრულ ლიმიტებში დაბრუნება. გასული წლების მსგავსად 2020 წლის ბოლოს ბიუჯეტიდან გადასახდელების მოცულობა მნიშვნელოვნად გაიზარდა. პანდემიამ გამოიწვია წლის განმავლობაში პროგრამებს და ქვეპროგრამებს შორის თანხების გადანაწილების საჭიროება და გარკვეულწილად შეაფერხა ბიუჯეტით განსაზღვრული პროგრამების განხორციელება, რაც მათზე გამოყოფილი ასიგნებების ათვისების დაბალ მაჩვენებლებში გამოიხატა. თუმცა, საბიუჯეტო ორგანიზაციების ჭრილში გამოვლინდა ბიუჯეტის დაგეგმვასა და შესრულებასთან დაკავშირებული ისეთი შემთხვევებიც, რომლებიც საბიუჯეტო რესურსების მართვის არაეფექტიანობით არის გამოწვეული და ამისი მაგალითი მაქვს 132 პროგრამიდან დაზუსტება განხორციელდა 70% შემთხვევაში, ჯამურად ამან 724 მილიონი ლარი შეადგინა, ხოლო 17 პროგრამასა და 75 ქვეპროგრამის შემთხვევაში ათვისებული იქნა გეგმის 80%-ზე ნაკლები. ან თვითონ ეს გადატანა პროგრამიდან პროგრამაში კანონით 5%-ის ფარგლებში ნებადართულია თვითონ ხარჯავი უწყების ბიუჯეტიდან, მაგრამ ამ სიხშირიდან გამომდინარე ვთვლით, რომ დაგეგმვის საკითხები არის გასაუმჯობესებელი თვითონ ხარჯავი უწყებების მიერ. მნიშვნელოვან საკითხზე გადავდივარ და ეს არის ბიუჯეტის შესრულების ანგარიში საინვესტიციო პროექტების საკითხი. ანალიზის შედეგად გამოვლინდა პროექტები, რომლებიც თვისობრივად შესაბამისია ახალ 2019 თუ არ ვცები წელს საინვესტიციო პროექტების მართვის გზამკვლევთან, ეს არის სპეციალური კრიტერიუმების დოკუმენტი, თუმცა კაპიტალური პროექტების დანარჩი ასახული არ არის. 2020 წელს ბიუჯეტის კანონში განხორციელებული ცვლილებებისას კაპიტალურ პროექტების მნიშვნელოვან ნაწილს შეეცვალა დაფინანსება, თუმცა აღნიშნული შესაბამისად არ მომხდარა ამ დანართის განახლება, რომელიც მოყვება ბიუჯეტს, რაც გამჭვირვალობისა და ანგარიშვალდებულების კუთხით არსებულ ნაკლოვანებას წარმოადგენს. მაგალით მოგიყვანთ 29 პროექტ შეეცვალა დაფინანსება, ეს არის 51% მთლიანიდან და დაემატა უпростоად 51%-ით, ანუ თანხის ოდენობით და დაემატა 9 ახალი პროექტი. მთლიანად დაფინანსება შეიცვალა 646 მილიონი ლარის ოდენობით. საყურადღებოა განმახორციელებელი უწყებების მიერ საინვესტიციო პროექტების დაგეგმვის პროცესშიც არსებული ნაკლოვანებები, რაც ხშირ შემთხვევაში იწვევს პროექტის გეგმის არსებით ცვლილებებს. და თავის მხრივ აუთვისებელი რესურსის ან ფაქტობრივი ხარჯის გეგმაზე მნიშვნელოვანი გადაჭარბებით გამოიხატება. მაგალითად 2020 წელს 19 წელთან შედარებით გეგმა 50%-ზე მეტით გაეზარდა 6 პროექტს და შეუმცირდა 19 პროექტს. ასევე 15 ნულოვანი გეგმის მქონე პროექტი მაგალითად 163 მილიონით დაფინანსდა. ანუ უკეთესად
უნდა დავგეგმოთ სხვანაირად რო ვთქვათ ზოგიერთი ასეთი პროექტი. აუთვისებელ თანხებზე იყო საუბარი ეს commitment fee, აქ მინდა კიდე ხაზი გაუსვა, რომ ის პროექტები 9 პროექტი, რომელზედაც დაგვიანდა, ანუ დაბალი შედარებით დაბალი ათვისების მატარებელია, იმაზე არის 3,3 მილიონი, ანუ რეალურად წარმოშობილი გადასახადი ნაწილობრივ იმის გამო, რომ დაგვიანდა მათი ათვისება, თორე ის ზოგადად commitment fee იხდება ნებისმიერ კრედიტზე, რომელსაც ავიღებთ. 2020 წელს პანდემიის პრევენციისა და მის შედეგების სალიკვიდაციოდ ბიუჯეტში შესული ცვლილებით დაიგეგმა დამატებით 5,6 მილიარდი ლარის მობილიზება. ფაქტიურად მიღებული იყო 5,1 მილიარდი ლარი და ნაკლებობა გამოწვეულია იმით, რომ ნაკლები საგარეო კრედიტის მობილიზება მოხდა, ვიდრე დაგეგმილი იყო. თვითონ პანდემიის საპასუხოდ გასატარებელი კონკრეტული ღონისძიებების პაკეტი თავდაპირველად იყო 3,5 მილიარდი ლარი და დახარჯულმა თანხამ 3,2 მილიარდი ლარი შეადგინა. საყურადღებოა სიპების და აიპების შემოსავლების საკითხები, საკმაოდ მნიშვნელოვანი ზომაა მათი შემოსავლები და სისტემატიური ხასიათს ატარებს, ანუ მათი სიხშირიდან და მასშტაბიდან გამომდინარე ხშირად არ იგეგმება წინასწარ და ეს სისტემურ ხასიათს ატარებს. ვთვლით, რომ 2020 წელს სახელმწიფო ბიუჯეტში 34 სიპისა და აიპის მიერ ჯამურად მიიმართა 51,6 მილიონი ლარი და 9 ორგანიზაციის მიერ არ მოხდარა კანონმდებლობით განსაზღვრული თანხის ბიუჯეტში მიმართვა ჯამურად 14,6 მილიონი ლარის ოდენობით. აქედან 5 უწყების შემთხვევაში ჰქონდა ნაშთის დაგროვებას ადგილი, რომელიც შემდეგ კომერციულ ბანკებში დეპოზიტებს დევს და ეს არის ჭარბი ფულადი სახსრები, რომელიც შესაძლებელია, რომ რაღაც სხვა მიზნებისთვისაც შეგძლებოდა მათი გამოყენება ბიუჯეტის ფორმატში. რაც შეეხება სახელმწიფო ვალს, 2020 წლის ბოლოს მისმა მოცულობამ 30,8 მილიარდი შეადგინა, როგორც ვთქვით, გადააჭარბა ლიმიტს. საყურადღებოა, რომ ძირითადად მხარდამჭერი სესხები იყო და მთლიანი მოცულობის, ანუ გასულ წელს აღებული 73%-ს შეადგენს მხარდამჭერი სესხები. მათ კონკრეტული მიზნობრიობა არ გააჩნიათ, აი აქ ხაზი მინდა გავშვა, უბრალოდ აძლევენ ბიუჯეტს და ბიუჯეტი ხარჯავს შემდეგ ან თანხებს. სახელმწიფო ბიუჯეტის შიდა რესურსებიდან გაცემული სესხების ანალიზით გამოვლინდა სესხების მართვის ეფექტიანობასთან დაკავშირებული ხარვეზები. კერძოდ 2020 წლის ბოლოს არსებული მდგომარეობით ვადა გადაცილებაშია 90 სესხი, რომელზედაც დარიცხული დავალიანება 405 მილიონს წარმოადგენს. ეს იყო პრაქტიკა 2015 წლამდე, როცა ბიუჯეტიდან შეეძლოთ კერძო კომპანიებს და ფიზიკურ პირებზე სესხების გაცემა და ეს არის ზუსტად ეს საკითხი და აქ მნიშვნელოვანია განხორციელდეს სესხების მიმდინარე პორტფელის მდგომარეობის შეფასება და ანალიზი და საჭიროების შემთხვევაში მოხდეს რესტრუქტურიზაცია, ანუ მუდმივად ხომ არ ვატარებთ ამ სესხებს. ჩვენმა გუნდმა ანალიტიკოსების სცადა რამოდენიმე ესეთი კომპანია მოეძებნა და ზოგიერთი უკვე აღარც იძებნება ესეთ ბაზებში. ვამთავრებ 2020 წელს, აი როგორც თქვი, უკაცრავად პროგრამული ბიუჯეტით დავასრულებ რახან ცოტა დრო გვაქვს. პროგრამული ბიუჯეტის მომზადებისა და ანგარიშგების პროცესში ასევე შეინიშნება სისტემური ხასიათის ნაკლოვანებები, რაც ართულებს მათი ეფექტიანობის შეფასებას და კერძოდ 2020 წელს მიღწეული შედეგების შეფასების ინდიკატორების 23%-ში გამოვლინდა სისტემური ხასიათის ხარვეზები. მინდა აღვნიშნო, რომ ზოგადად ეს მაჩვენებელი გაუმჯობესებულია, ანუ უკეთესად დგება პროგრამული ბიუჯეტი, მაგრამ ხშირ შემთხვევაში არის ისეთი კრიტერიუმები, რომელიც არ იზომება, ანუ არ არის ციფრი მასთან მაგრებული, არ არის დროითი ვადა და ასე შემდეგ. დავასრულე. კითხვები? ეს საკითხები დღეს რამდენჯერმე იყო გავლილი, ამიტომ პრიორიტეტი ნაკლებად არის. კითხვა რა გაქვთ? გაქვთ რამე კოლეგებს, დეპუტატებს? მე მგონი არ არის კითხვა. გნებავთ თქვენ, მაინც? კი ბატონო. მადლობა.
რამდენიმე კითხვას დავსვა კიდევ მაშინ. ერთი არის თქვენს ანგარიში ოპტიმისტურ სცენარში ინფლაციის დონე უფრო მაღალი არის ვიდრე პესიმისტურში და ამის მიზეზი რომ მითხრათ რატომ არის შემდეგ შეიძლება დამაზუსტებელი კითხვას დავსვა ამის შესახებ. მეორე საკითხი აიპები და სიპები ახსენეთ თქვენ და მათი აუთვისებელი თანხების დეპოზიტებზე განთავსება. მათ შორის ანგარიში ნახსენებია რომ 216 მილიონი ლარი არის განთავსებული ვადიან ანაბრებზე. აქედან რამდენი ნაწილი არის გრძელვადიან ანაბრებზე 1 და პლუს წლის ვადის ანაბრებზე და მე მაინტერესებს რა რისკებს ხედავთ ამ მიმართულებით როცა იდეაში საბიუჯეტში მისამართი თანხების განთავსება ხდება გრძელვადიან ანაბრებზე კონკრეტული საბიუჯეტო ორგანიზაციების მხრიდან. და კარგით არის ესეთი ნაწილი პოზიტიურ რისკებში შეფასებული რომ ის დედოლარიზაციის ნაწილი რომელიც პრინციპში საბიუჯეტო ანგარიშის ნაწილზე დავსვი და აღარ გავმეორდები ამ ორ კითხვაზე რომ მიპასუხოთ მადლობა. ოპტიმისტურ სცენარს რაც შეეხება ეს კითხვა ფინანსთა სამინისტროსთან არის რეალურად, იმიტომ რომ მათი სცენარები იყო და ჩვენ გავაანალიზეთ სცენარები, ამიტომ არ ვიცი მის უკან რა პროგნოზებს ეფუძნებოდა ეს. რაც შეეხება სიპებს და აიპებს, აქ ძალიან მნიშვნელოვანია რომ სახელმწიფომ გადაწყვიტოს საბოლოოდ ან რაღაც რეგულაცია შეიმუშაოს თუ სიპების და აიპების საკუთარი შემოსავლები როგორ გამოიყენოს უფრო ეფექტურად, იმიტომ რომ საკმაოდ ძალიან დიდი თანხები უდევთ გრძელვადიან დეპოზიტებზე და შესაძლებელია რომ რაღაც რეგულირების ფორმით, ანუ რისკი არის ის რომ იმ დროს, როდესაც ჩვენ თქვათ სხვა რესურსებიდან ვეძებთ თანხებს, შეგვეძლო უფრო აქტიურად, თუნდაც იგივე ამ სიპებს და აიპებს დაეხარჯათ ეს თანხები რაღაც სხვა მნიშვნელოვანი პროექტების განსახორციელებლად, როცა ეს თანხები რეალურად დევს დეპოზიტებზე, გრძელვადიანზე და ერიცხებათ საპროცენტო შემოსავალი. ანუ ჩვენი არის აზრი ის, რომ არაეფექტური არის სახელმწიფოსთვის ამ თანხების ესე გრძელვადიან დეპოზიტებზე ქონა, ეს არის რეალურად რისკი. უკეთესად დაიხარჯებოდა. ხომ არ გონიათ რომ აი საბიუჯეტში მისამართი თანხები, ანუ გადასახადის გადახდელების თანხებით დაფინანსება ხდება კომერციული ბანკების ამ გზით. ვადიანი ანაბრებზე თანხების განთავსებით. არა მე უფრო არ შევხედავდი ამ საკითხს ეგეთი ფორმატით. ანუ კომერციულ ბანკების დაფინანსებას თუ გულისხმობთ, ანტიკრიზისული გეგმის ფარგლებში რომ შენარჩუნებულიყო კომერციული ბანკების სტაბილურობა, გამოშვებული 600 მილიონით, 594 მილიონით 10 წლიანი სერტიფიკატები იყიდა მთავრობამ, რომ ფინანსთა სამინისტრომ, რომ ზუსტად ეს მდგრადობა ყოფილიყო იქ. მე მგონი იქ უბრალოდ რადგან არ არსებობს ამისი წესი თუ რა უნდა გაუკეთოს ამ თანხას, ხო, რომ რაღაცა პერიოდის განმავლობაში ვალდებულია დახარჯოს. აი თქვათ რომ იყოს წესი, რომ წარმოადგინო პროექტი, ეხლა ჩემს ვიძახი, რომ წარმოადგინო პროექტი, ვთქვათ რომ 2 წლის განმავლობაში იყოს კონკრეტულად რაღაცა პროექტებზე და იდეებზე დახარჯული ეს თანხა, ალბათ არ ედებოდათ შესაბამისად დეპოზიტებზე. არ მგონია ეხლა ამ გადმოსახედიდან რომ ეს არის პრობლემა, მე მგონია რომ უბრალოდ რეგულაცია რომ არ არსებობს, შესაბამისად არ არის ამ უწყებების მხრიდან დაინტერესება, რომ უფრო უკეთესი გამოყენება მოუნახონ ამ თანხებს დეპოზიტზე დებიდან განსხვავებით.